გამარჯობა. მე ვარ თათო და დღეიდან მოგიყვებით ჩემი ცხოვრების მნიშვნელოვან მოვლენებზე. თუმცა არა მხოლოდ ჩემი ცხოვრების. მოკლედ, მოსაყოლი ძალიან ბევრია. ჩემ ცხოვრებაზე ბევრი ისეთ დეტალებია, რაც აუცილებლად უნდა ვთქვა, თუმცა დღეიდან დავიწყებ, რადგან აქ ვარ, ამ ადგილას დავიწყებ მოყოლას ჩემი ბავშვობიდან. ეს ადგილი მაშინ იყო თან ისე შევწევადი იყო ჩვენთვის, რადგან არ იყო აეროპორტის გზა შემოღობილი და ძალიან ხშირად წვებოდით იქ მწვანე მოლზე. და როცა თვითმფრინავების გადაფრენას ვუყურებდით, გვეგონა ყოველთვის, რომ აი რაღაცა ბედნიერებისკენ მიფრინავდნენ თვითმფრინავები და ჩვენ ბავშვურად რაღაცა ხელებს უქნევდით თვითმფრინავსა. ძალიან ისეთი კარგი მოგონებები მაქვს ამ ადგილთან დაკავშირებით. ის მენატრება, როცა წვიმდა, ქოლგას ხურავდით ხოლმე და ასე ვარჭავდით ადგილზე, სად უფრო ნაკლები წყალი იყო, რომ იქ გადაგვედგა ფეხი. აი ამდენად რთული პირობები იყო, თუმცა ყველაზე გულწრფელი და აი ისეთი თბილი პერიოდი მქონდა ბავშვობის. ახლა სიარულისას მე და გიოს შეგხვდა ნავები, რამაც გამახსენა თუ როგორ ვიპარებოდი ზღვაზე ბავშვობისას. მიგვქონდა მეზობელს ნუ მანქანის კამერა მოქონდა, იმიტომ რომ ასე ნავები და კატამარანები და მსგავსი რაღაცაა ჩვენ ბავშვობის დროს არ იყო. და ასე ამ კამერით ჩუმად გავიპარებოდით ხოლმე ზღვაზე და აი ძალიან ისე ცურვაც მასე შეჯიბრით ვისწავლეთ ყველა, აი ვინ ცოტა მეც გავიდო და ვინ ცოტა ნაკლებს, ასე ვისწავლეთ ცურვა, ერთმანეთს ვასწავლეთ. და მახსოვს, ან ბავშვობაში ძალიან სტერეოტიპულად ითვლებოდა ფეხბურთის თამაში გოგოებსა და მე კიდე სულ ისე ბიჭების გარემოცვაში ვთამაშობდი. სულ რავი ფრენბურთი არ მიყვარდა, იმიტომ რომ დაბალი ვიყავი და არავინ არ მათამაშებდა. ძალიან ისე აკრძალვა იყო ეგ, რომ ანუ რა გოგოს საქმეა ფეხბურთი, რა გოგოს საქმეა ვთქვათ, ბიჭებთან ერთად დადიხარ და ერთხელ მახსოვს, ძალიან პატარა ვიყავი, მეზობელს გავყევი, ანუ მაშინ ჭოროხის მდინარე იყო. და იქ რომ მიდიოდა მეზობელი ძალიან ისე ჩუმად, ჩემების გაუფრთხილებლად გავყევი ჭოროხსა და სულ ასე, ნუ, ჩემი მშობლები გაწამებულები იყვნენ ჩემი ამ საქციელების გამო. ჩემი ბავშვობა სრულდება იქ, როდესაც გავიგეთ, რომ აღება უნდა მომხდარიყო ჩვენი უბნის და როცა ყველას ძალიან გაუხარდა, ჩემთვის ძალიან რთულად გადასატანი იყო, რადგან გრძნობდი, რომ იმ ადგილს კარგავდი, სადაც ვიცოდი, რომ ყოველთვის თავს შევაფარებდი და მოკლედ გრძნობდი, რომ თავს შესაფარი დავკარგე.